მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. Რა შეეხება საგანძურ სასამართლოს, მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ სამართლებრივად, როდესაც მაგალითად პარლამენტი არ იკრიბება, ვერ იკრიბება და ვერ ახორციელებს თავის საქმიანობას, მით უფრო როდესაც მაგალითად უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ანგარიში ამოსასმენ. Samarchunia, but this is a constitutional Samarchus, Mushema Gil of Bavari Kribeva, or this is Zalzem Nishnoani, Gadets Quatilabia, Sumsarabi, Tower, Don Tauris, Arisisrum, Titu Chengas, Kagaduna Police, Gatu Berebulo, Bokala Kepi, help us store the machine with the Arisa Parliament or from Parliament is Thomas Tavastros, Mosamarchuski, and Saturus, Sakris Gansakilustros, Etsalot, Storet, Sakris Gansakilot. Amitoma, nebismieri, ai aseti damokidebuleba, sakutari valdebulebs, nu ar punevriva, aces legitimul rechus, rom jansaka dar nu itardeba procesele. Mei medim ax rom omdeno shekreba, namdeat shedgeba, da sa samarto, sa constitucio da itskop sakmis kanchilas. Tawarma prokuraturam da sa konstitucio sa samarxos tavshdomarem unda itanamshavlon da tavistavad is faktire qvela mosamartle etkmad uarqobs zetsolas sakmaod did ejvebs achens rom vigats itqueba am protsesshi da es autsilebot unda gamoulides vin itqueba am protsesshi khavashi khavashi unda etsalon sakmis ganqebs uzegushin zimagadat protsesi chaishala sa konstitucioshi imiton rom mosamartle Ratko unda qolani adamianebi vart da sheileba sapatio mizezit ragats ver moxtes ar gomkhortseldes magram rodesats kvorumis sakitkhi dgeba da mosamartleebi ver ikribebian sheileba erti ver movides amas kanoni ushobs ori ver movides magram sruli shemadgelobis uravlesoba mains unda iqos xtoba ro daitqos da ai ak chndeba seriozuli problema sheizleba ro ertmanets sheutakhmo ro magarda chekhvedaze iqos erti mosamartle ori magram ara indeni ro sasamartloshi sakmis ganqilo chaisho ra chakhvedaze gatsadebas uzari skuola dasrebuli shira mokva ante Sa konstitucio, sa samartlosa da, sa konstitucio samartlos tzarmoebis shesakheb kanonshi, sa konstitucio sa samartlos tavshdomare, kanonis tanakhvat, sa konstitucio sa samartlos tavshdomare anaწილებს საქმეებს. Ამიტომ თუ ბატონი ტურავა თვლის რომ ის რაიმე ფორმით ამ განაწილებისას კანონის ჩანაწერს არ ღობს და უნდა დაიწყოს, მაგრამ მე განცხადებაში მაინც ამას ვერ დავინახე ესე. Არა, შეცვლაზე აქ საუბარი, განაწილებაზე არა. Two არსებობს ამ შემთხვევაში და ფაქტი იმისა რომ გადაწყვეტილება შევიდა აბსოლუტურად დასაბუთების გარეშე და ერთი სიტყვა მაინც არ ეწერა ეს შესაძლოა იყოს შესწავლისაგანი მაგრამ თუ რაღაც ეწერა მოტივაციაში რა თქმა უნდა მხარეს ყოველთვის აქვს დაზუსტების უფლება ეს არ ამარტო საკონსტიტუციაში არამედ საერთო სასამართლოში ისეთ რა ეს დეტალები არ არის იმდენად მნიშვნელოვანი ის არის რომ იქ ერთმანეთის მიმართ დაიწყო ბრალდებები, რაც არის ძალზე სამწუხარო. Ამიტომ უსვამ მე ხაზს, რომ შესაძლოა ვიღაცას ერთმანეთი არ მოსწონდეს, ვიღაცას თავის პოზიცია არ მოსწონდეს, მაგრამ სწორედ რომ საკონსტიტუციო სასამართლოში არის შესაძლებლობა იმისი, რომ მოსამართლეებმა წერონ საკუთარი განსხვავებული აზრები და ასაბუთონ ეს აზრები, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით მსოფლიოში
და ყველა სამართალწარმოებაში, ევროპის სასამართლოში იქნება ეს თუ ამერიკის უზენაეს სამართალწარმოებაში განსხვავებული აზრი ერთ დროს განსხვავებული და უმცირესობაში ყოფი მოსამართლის აზრი გამხდარა შემდგომ უკვე სხვა გადაწყვეტილების საფუძველი. ამიტომ მათი ფუნქცია თუ არ ეთანხმებიან არის განსხვავებულ აზრში და არა პოლიტიკურ დებატებში. ამ თემაზე გავაკეთე საკმარისი კომენტარი მართალი გუნდის წევრების ასე ვთქვათ პოზიცია, მათი პოზიცია, მე ჩემ პოზიციას გამოვხატე. ანუ როგორ ვიგებთ, საიდან გაჩნდა ეს პოზიცია, რომ კომპანიაში განაცხადა შეთქმულება და მათ დავალებებს ასრულებს. და თუ არ მომიესე და ანუ საიდან გაჩნდა? მე არ ვიცი საიდან გაჩნდა, ალბათ პოლიტიკური ძალების ინტერესებში ეს ყველაფერი და მე ყველა პოლიტიკურ ძალას მოუწოდებ, რომ ამ დისკუსიაში ნუ დაანგრევენ ინსტიტუციებს ამ ქვეყანაში. მე ამ შემთხვევაში პერსონალებზე არ ვილაპარაკე, ყველაზე მთავარი ის არის, რომ მთავრობის გადაწყვეტილებით მთელი ეს პროცესი, რაც ეხებოდა ევროპის სასამართლოს წევრის და მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევას, მთავრობის მიერ ბოლოს მიღებული გადაწყვეტილებით სრულად იქნა დისკრედიტირებული, იმიტომ რომ იქ კომისიას აქონდა თავისი სტანდარტები, ყველაზე მაღალქულიანები ლოგიკურად იმსახურებდნენ გასვლას, მაგრამ საქართველოს მთავრობამ გადაწყვიტა, რომ კომისიის გადაწყვეტილება არ იყო მნიშვნელოვანი და მისი პოზიციები იყო მნიშვნელოვანი. ამით მათ დაარტყეს როგორც პროცესს, მათ მიერ მართულ პროცესს თავის დროზე კარგს და აბსოლუტურად უგულებელყეს ის პროცესი და ის საქმიანობა, რაც მათ მიერვე შეშრულმა კომისიამ, ანუ არსებულმა საზოგადოების მიერ მოწონებულმა კომისიამ განახორციელა და ამავე დროს ამ პროცესში დისკრედირებულია თავის ის კანდიდატი, რომელიც წარდგენილია, რა თქმა უნდა, მას შეიძლება მიადგა, იმიტომ რომ ადრე წარდგენილი კანდიდატები ამოაგდეს. მე არ ვისურვებდი ევა გოცერძის ადგილას ყოფნას, იმიტომ რომ ჩემს გამო რომ ვიღაცა ამოარჩონ და მე მით უფრო როდესაც პროცესი მე არ ვიყავი წარდგენილი და წარადგენილი სხვა ადამიანები, რომლებიც არ არიან ნაკლებ კომპეტენტურები და ნაკლებ ღირსეულები, ეს რა თქმა უნდა უსიამოვნოა და ნამდვილად არ ვისურვებდი მის ადგილას ყოფნას. ხო, თუ მე ერთი განსხვავებული ვიყავ, მაგრამ შეიძლება საუბრობთ განსხვავებულ მასივებზე, რომ მოიყოთ მისი პარტია სამოქმედო და ამ შემთხვევაში მოხდება კანონში და განმარტოს და შეიძლება თუ არა მან მოიპოვოს საკონსტიტუციო უფლებისობა და თქვენი ზე რამდენად საჭიროა რომ ზოგადად ასე განმარტება გაკეთდეს კანონში. ხო, ანუ პირველი შეკითხვიდან დავიწყებ. კონსტიტუციური უმრავლესობა ნიშნავს, რომ 113 დეპუტატი უნდა ყავდეს, ანუ კონსტიტუციის შეცვლის შესაძლებლობა უნდა ქონდეს ამ ქვეყანაში. მე ერთია რამდენად სწორია, რომ 113 დეპუტატის ხმა სჭირდება იმას, რომ კონსტიტუცია შეიცვალოს და მეორეა რამდენად კარგია, რომ 113 ადამიანი სწორედ ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი იქნება პარლამენტში, ეს იქნება სრული კატასტროფა. ამიტომ მე ამ ქვეყანას არ ვუსურვებ, რომ რომელიმე პოლიტიკური ძალა მოვიდეს ასეთი უმრავლესობით პარლამენტში, რადგან ეს არ უწყობს ხელს დემოკრატიული პროცესების განვითარებას და საზოგადოების წინსვლას ჩვენს ქვეყანაში. ეხლა რაც შეეხება ქორწინების თემას და სარეფერენდუმო საკითხს, ამასთან დაკავშირებით რესპუბლიკელებს გვაქვს ცალსახა პოზიცია, როდესაც პარლამენტში შემოიტანეთ საკითხი, ჩვენ თქვით, რომ ეს არის აბსოლუტურად წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი და ეს არის ღირებულებითი ბრძოლა ევროპულ ღირებულებებსა და რუსეთის ღირებულებებს და რუსულ ღირებულებებს შორის და დღესაც ღრმად გუჯერა და გვწამს, რომ ეს ასეა. პროცესმა დაადასტურა, რომ რესპუბლიკელების პოზიცია იყო სწორი. დღევანდელი ვითარებაც ადასტურებს იმას, რომ პრეზიდენტმა ჯერჯერობით არ დანიშნა რეფერენდუმი, მას აქვს 30 დღე ამისათვის, მაგრამ ვართ ისევ იმ პოზიციაში, რომ წინასაარჩევნო პოლიტიკური დებატების ნაწილი არის ვიღაცისთვის ეს, მაგრამ ჩვენ ვთქვით, რომ ამაზე საუბარი ნამდვილად არ აინტერესებს მოქალაქეებს და მოქალაქეების ინტერესი არის
სხვა ტიპის დაპირებები, როგორ იცხოვრებენ ისინი ხალხო ქვეყანაში, როგორ აისახება ახალი პოლიტიკური ძალისმოსვლა მათ ყოველდღიურ კეთილდღეობაზე და ასე შემდეგ. და მეც დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს პრეზიდენტი ევროპული ღირებულებებით ხელმძღვანელობს და რუსულ ნარატივს არ შემოიტანს ქართულ პოლიტიკაში საკუთარი მომავალი გადაწყვეტილება. მე წავიკითხე ჩემი კოლეგების განმარტება ამ საკითხებთან დაკავშირებით, თვითონ შინაარსას შეეხება და ერთ-ერთი კოლეგა განმარტავს, რომ ირიბად ეს საკითხი სარეფერენდუმო მაინც გულისხმობს კონსტიტუციაში კანონის, ასე იგი, ცვლილების შეტანას. მე ასევე შემიძლია ვთქვა, რომ ირიბად ეს გულისხმობს ადამიანის ჩაგვრას და ძლიერი ადამიანი ჩაგვრით არ არის დაკავებული და არ უნდა იყოს დაკავებული. მეორე საკითხი კიდე, რაც შეეხება რეფერენდუმის დანიშნვას, ძალზე მნიშვნელოვანი ასევე ისიც, რომ თავრობამ თვითონ არ მიმართა საქართველოს პრეზიდენტს რეფერენდუმის დანიშნვის თხოვნით. ესეც არის ერთ-ერთი საინტერესო საკითხი, იმიტომ რომ როგორც ჩანს, თავრობა არ არის ერთიანი ამ პოზიციაში. ამიტომ ჩვენ რესპუბლიკელები თვლით, რომ დღეს არ არის და არც უნდა იყოს ეს ძირითადი განხილვის თემა. ვიღაც შეიძლება აწუხებს ეს საკითხი, ვიღაცას არა, მაგრამ ჩვენ თვლით, რომ არსებითი და მნიშვნელოვანი არის სხვა საკითხები.